ფოტოს დამუშავება პირველ რიგში გვჭირდება რომ ეს დავაკოპიროთ. ამიტომ დავარქმევ 01 და შევალ ფილტრ ლიკვიფაიში რომ სახე შეუცვალოთ. ამ შემთხვევაში მოცემული გვაქვს თულები ისევ ხელმარცხნივ, ხელმარჩუნივ არის დამხმარე პანელი, რომელიც კონკრეტულ თულს მართავს. პირველი არის გამწევი თული, ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გავადიდოთ ბრაში, ბრაში საიზის მართვა აქედან შეგვიძლია. მოვკიდოთ ხელი და შევწიოთ მოცემული ადგილი, ან თმა გამოვწიოთ, ანუ გაწელვას და შეტანას ცდილობს ხოლმე ეს თული. თუ არ მოგვეწონება შესრულებული ნამუშევარი, შეგვიძლია რომ გადავატაროთ იმ ადგილს, სადაც რაღაც ცდილობა განვახორციელოთ და დაუბრუნდება საწყის. შემდეგი თული არის ამ შემთხვევაში გადავიდეთ როლზე. თვირლი არის შემოტრიალება, ანუ შევძლებ დაატრიალოს თვალის მოძრაობა, მაგალითად ესე აბრუნებს, დაუბრუნოთ ისევ საწყის და ნახეთ ამ შემთხვევაში თვალის ტრიალის თულებიც აქ არის მოცემული, ანუ როგორ იყოს ზომაში გაზრდილი და პატარავებული. დააკვირდებით სიგანე, სიმაღლე და თეატრიალება. ანალოგიურია აქეთა მხარეც, ანუ ორივე თვალზე შეგიძლიათ იმოქმედოთ. დაუბრუნოთ საწყის წერტილებს. აქაც გავანიმოთ. ნული, ნული. შემდეგი არის გადიდება და პატარავების თულები, ანუ ეს ორი. ამ მხრივ ეს არის შევიწროება, შეგვიძლია დავდგეთ და დავაკლიკოთ უფრო და უფრო დაპატარავდება. თუ გადიდება გვინდა, პირიქით მეორე თულს ავრჩევთ და დაკლიკის შემთხვევაში გადიდება, ანუ შეგვიძლია თვალებიც გავაკეთოთ, ხოლმე გაჩნია რა ობიექტზე მივიდეთ. ეს თული არის ამ მხრივ გადატანის, ანუ გადატანის ახდენს ხოლმე, ანუ გადაწევას. ამ სახეზე არ გამოგვიგება, შეიძლება ჩაზნექო გამოვიყენოთ პეისაჟზე. შემდეგი თული არის ასევე მასკა, ანუ ნიშნავს, რომ შეგვიძლია ძეთილი ფერის დადება. თუ მასკა ედება სახეს, ანუ მისი მართვა შეუძლებელია, ამიტომ შეგვიძლია ხოლმე მერე წავშალოთ და აღუდგინოთ ეს ობიექტი. და არის face tool. Face tool ყველაზე მორგებადი თული, იმიტომ რომ ძველ ვერსიებს ფოტოშოპს არ აქვს. ანუ შეგვიძლია რომ პირდაპირ შევავიწყოთ სახე, აუწიოთ ან თავის მაქსიმუმი და მინიმუმი აქვს. შეგვიძლია გავახიმოთ, თუშიც გავადიდოთ ოდნა, ის თუშიც გავადიდოთ, ცხვირი შევავიწყოთ, აუწიოთ ცოტა და ძანალაკიურად ერო მარტოც. ისე შეცვალეთ ობიექტი. ისე და პანთოს და ასე ჩვენს. თუ მოგწონთ უკვე და არ გაგინდეთ მეტი ცვლილება,
მდებარეობს თუ ამ ტიპზე ჩაგმთვალე, ნახეთ რა განსხვავება არის ამ ცემულ შეცვლილ ისახეს შორის. ამხრივ ესეთი იყო და ესეთი გახდა ჩვენი გოგონა. ახლა ამის შემდგომ რა შეგვიძლია გავაკეთოთ და ამეტად ერთზეიერ სეგმენტად შეგვიძლია რომ ის რაღაც სეგმენტი წერტილები წავუშავოთ. ეს არის spot healing brush tool, რომლის მიხედვით შეგვიძლია პირდაპირ დავაკეთოთ რომელი წაეშლება ობიექტი. შემდეგ კი არის healing brush tool, ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია კონკრეტული წერტილი დავაკოპირებ და იმით შევავსებ ხოლმე მიმდებარე ალტით ვაკოპირებ და მუდმივად ვცვლი დაკოპირებულს, ანიჭებს რომ იმავე ადგილიდან იყოს წამოღებული კანის ეს დეტალი და იმით შევავსებ, ვიდრე აქედან აღებული აქეთ შევავსებ ხოლმე, იმიტომ არ განმეორდება მაშინ ფერის თანალობა და ხეშად დაჩდება. ასევე არის ქლონის თამთული, ეს თული, რომელიც ანალოგიურად მოქმედებს, ალტით კოპირდება და ისე ასის ხატარა. ამ შემთხვევაში ქონთ აქვს თულს ჯობს, რომ პროცენტების დავაკლოთ ხოლმე, რომ ცოტა უხეშად არ გადაიტანოს გამოსახულება. ასეთია შეგვიძლია და შევავსოთ ну все это там у нас что-то такое что-то там ან განსხვავებას რომ შევხედეთ ამ ორ ფოტოსურათ შორის არის რა ისეთი და ისეთი მივიღეთ. ახლა რაც გვინდა რომ გავაკეთოთ, არის რომ ჩვენი სახეც მოვიშნათ ცოტა დავაბლარათ, ამიტომ ავიღოთ პოლიგონ ლასო ტულს, ვავკეთებ ხალს. სახეს უნდა გავუკეთოთ.
დავაბრუნებს ტელეფონს. ახლა მოვწერთ command J-ით, ანუ shortcut-ით გამოვწერი. შეგვიძლია ახლა filter, ანუ ამ layer-ზე ვიდგეთ და filter blur გავსნით blur-ი ავიღოთ და ავაბლავეთ გამოსახულებას, ახლა წაიმართავთ. ის კონა რაც ხუთამდე, ოკეი, სვეტყვი. ამ შემთხვევაში თვალები არ გინდა რომ დაფარებული იყოს წარბები ტუჩები, ამიტომ დავადებ ამ მასკას. ავიღებ ბრაშ, შავზე უნდა იყოს, რადგან მასკის შემთხვევაში ორი ტონა უნდა გავ შავი და თეთრი და ამ შავით წავშლი მასკაზე მდგომ წაი ამ დაფარებას, რაც ნიშნავს რომ თვალი მკვეთრი უნდა იყოს, ანუ ზუსტად ისეთი სახით ამშვი. აკეთანაობრივად წარგუბსაც ამუშვი წყვილის მოწყალსაც ამქვის მოუშარად აი ისეთი სახით გავასუფთავებ ტოტანას ალც რომ დააწყვეთ შეგიმ ჩახვიდეთ მე სახად გამოსახავებს შეგვიძლია ახლა პროცენტული მოჩვენებელი დაბლარებას ის დავუკვირდეთ იყოს მაგათი 70% ანუ ძალიან დაბლარებას რო აქვს სახის. შემდეგი ნაწილი არის უკვე თვალის ფერის მნიშვნელობა, ანუ ცვლილება. ისე შეგვიძლია პოლიგონი მნიშვნელობა. ის თვალები. ისა და თემთან მეიოზეს სტორი ჩვენს და გამოვიძახეთ ქურვის პირველი რაც შეგვიძლია არის რომ გავაღიაროთ ანალოგა ანალოგიებს სიგნალისკენ და მერე უკვე ნელ-ნელა სიცითლე დავუკვირდოთ გადავიყვანეთ გრინზე სიმწვანე ცოტა მომატოთ თვალს ზე ბლუზი შეგვიძლია გადავიდეთ და სიმწვანე ჩამოვიტანთან გამოვაკეთოთ და ეს ჩვენი ზე დამოკიდებული მისი კომპონენტი და ეს ფერის თვალები ცოტა გვეტყობა გადასვლა ანუ ფრიზერი სამბავი ამიტომ უნდა შევიდეთ მასკაში ანუ აქცევთ თვალს და გავწიოთ ფრიზერი ეს ნიშნავს რომ გაფანტულობა მიიცეთ კონკრეტულ მომენტს, რომ ცუდი გადასვლა არ გამოდის და ოფიცი რომ გამოვა და ინახავს, რომ ცუდი უხეში გადასვლა აღარ არის. კიდე გინდა გადასვლის გადაკეთება ამ შემთხვევაში აღიჩინეთ და ანალოგიურად გადას აშშოთ სტუდიური წავშლი და მომენტებით ამატებთ იმ პრომის გასვლით გამოდის. თავის ფერის ჩერჩოვეთ, ბოლო რაც მოგავაკეთეთ არის იეტანები შემოვიდან და მოგიტანები შემოვიდან და ეს არის დოჩშტული ანუ სიბრიალე ახლა თმაზებ სახლად ხუთი შემოვიდა სიბრიალე ახლა დამიწყოცა შეგვიძლია სიბრიალე შემოვიტანოთ ახლა შეგვიძლია სიბრიალე შემოვიტანოთ ანალოგია ამიწყოცა შეგვიძლია სიგნალი კონტექსტ უკვე სახის მომწესზე სამკმაური ჩემს და შეგვიძლია განსაკუთრებით ინსტრუმენტის მომწესზე აბსოლუტ აქცენტა ყოველთან ეს განმეორება გავაკეთოთ და არის ბონ თული რომელიც წვას გულისხმობს ან ჩვენ ჩამოთებას აკეთებს თავმე რაღაც ნაწილად так вот что здесь чайник так вот все вот здесь опять чайник вот сахарка вот здесь сахар да вот я поверил могу здесь поменять а мне здесь что-то мне очень симпатично там сахар вот
და პოვარად შეგვიძლია გააკეთოთ ეს ლეველსები გამოიძახოთ ლეველსი ლეველსები გააკეთოთ სურათი გამოვამატოთ პლუსარად და ასევე შეგვიძლია ავირჩიოთ ახალი ლეიერი ავირჩიოთ ფერი ბრაშის მაგალითად იყოს ვერდის ფერი ან წითლის ფერი და გადავიშვით ბრაში ფერში ფუჭზე შეუცვალოთ მოდ პრევანით ჰიუს ცენტრის სახით გამოჩნდება ჩვენი კომბეტა აი შეგვიძლია უთხრათ რო იყოს სიტუაციონი ანუ რომელიც ჩვენ ჩნდება ჩვენი ზედპროცენტიც დავახლოთ და უთხრათ რომ იყოს 50%-იანი ეხლა რომ შევადაროთ რა იყო და როგორ იყო გავცავთ ფოტოს გავწევთ ამ მოსახულებას და მე იმ ფოტოსურათსაც ძველს გადმოვამისამართებ ამ შემთხვევაში აი ესე გამოიყურება და თავს დავეწოდე რომ უკეთესად დაიმახოთ ესეთი იყო და ესე შევწავალთ